გამარჯობა. სანამ ჩვენ ტახტზე წამოგორებულები ვჭობთ შეესაბამება თუ არა სიმართლეს კლიმატის ცვლილება, ჩრდილოეთის ამერიკის მოსახლეობა ამ პრობლემას ამ წამებში ძალიან მწარედ ეჯახება. ორი გიგანტური ქვეყნის კანადისა და ამერიკის მოსახლეობის ნახევარზე მეტი, 200 მილიონ ადამიანზე მეტი, ზამთრის უძლიერესი შტორმის ზეგავლენას განიცდის. მსგავსი რამ ამ კონტინენტის მოსახლეობას მართლაც დიდი ხანია არ განუცდია და თუ რასთან გვაქვს საქმე, გავერკვეთ და როგორი არის ოფიციალური პროგნოზი. ამაზეც ვისაუბროთ. ამისთვის კი უნდა ვიცოდეთ თუ რა იწვევს მსგავს ანომალიებს. ვიცი რომ ჩემი ვიდეოს მაყურებლების ნაწილი ამერიკაში ცხოვრობს, ჩემთან საზღვარგარეთიდან მაყურებლებს ყველაზე მეტი წილი მოდის ამერიკელ ქართველებზე. და ნაწილი სხვათა შორის მუშაობს ტრეილერებზე. მე მინდა მათ სუფთა გზა უსურვო და თუ არ არის ძალიან დიდი აუცილებლობა, მეგობრებო, ნუ გახვალთ ეს დღეები სამუშაოდ, არ ამგონია რომ თქვენმა სამუშაოს მომცემმაც ეს გაიძულოთ. და საინტერესო იქნება თუ დაწერთ კომენტარებში რომელი ქალაქებიდან უყურებთ ამ ვიდეოს და რა მდგომარეობა ახლა თქვენთან. რამდენად შეესაბამება იმას, რაზეც მე დღეს ვისაუბრებ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელმაც ახლახან გამოიწერა ჩემი არხი, ჩვენ 70,000 გავხდით, არ გადავწვით უკვე 70,000 გაცილებით მეტი ვართ. სპონსორი კვლავ არ ყავს, ჩვენ ვართ ჩვენი თავის სპონსორები, ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელიც ფინანსურად ეხმარება ჩემს არხს, რომელიც სვამს მოწონების ნიშანს, ესეც ძალიან დიდი დახმარება წერს თუნდაც 60 სიტყვიან კომენტარს, ესე ძალიან დიდი დახმარება, იმიტომ რომ YouTube გძნობს თქვენს აქტივობას და ფიქრობს, რომ საინტერესო ვიდეოა ესა და მოდი სხვებსაც ვაჩვენებ. თუ ეს აქტივობა არ იქნა, ვიდეო ჩაიკეტება, დარჩება მხოლოდ ჩვენს ნახვებში და დამთავრდება ამით. და მე კიდევ ერთი რამის თქმა მინდა, ის 70,000 მე ყველასი ძალიან დიდი მადლობელი ვარ, ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი, მაგრამ 70,000-დან უყურებს ხოლმე მაქსიმუმ 20-25,000. ასე არ ვარ გამეგობრებო, ნახეთ ყველა ვიდეო ნახეთ, იმიტომ რომ და ვიცი, ასე ამბობენ, მე არ ვამბობ. ასე ამბობს ბევრი ის ადამიანი, რომელიც უყურებს ჩემ ვიდეოებს, რომ ყველა ვიდეო საინტერესო არისო. მაშინ ამიტომ გირჩევთ რომ ყველა ვიდეო ნახოთ, არა მხოლოდ ახლები. დღესასწაულებმა ჩაიარეს, მაგრამ ზამთარი გრძელდება. მართალია დღემ მომატება დაიწყო, მაგრამ ნამდვილ გაზაფხულამდე ჯერ კიდევ ჭირვეული თებერვალი და მარტი გვაქვს გასავლელი. საჩუქარი წელიწადის ნებისმიერ დროს სიამოვნებს ადამიანს. განსაკუთრებით ისეთი, რომელშიც მაქსიმალურად იქნება სამშობლოს მადლიანი მიწისა და მზის სურნელი. იმაზე, რომ ეს ადვილად მოახერხოთ, ჩემმა ახალგაზრდა მეგობრებმა იზრუნეს. მათ პრემიუმ ხარისხის სასაჩუქრე ნაკრებების წარმოება წამოიწყეს, რომელშიც ერთმანეთის გვერდით კოხტად განლაგებულად კბილი ჩურჩხელა და ცხარე აჯიკა, მადის აღმძვრელი სვანური მარილი და ტკბილმჟავე ტყემალი, კავკასიონის ალპური ფერდობების ყვავილების თაფლი და რა თქმა უნდა, მისი უდიდებულესობა ქართული ღვინო. დღეს უკვე შესაძლებელია ამ ნაკრების ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში გადაგზავნით. ტარიფებს ეკრანზე ხედავთ და ვიდეოს აღწერაშიც იქნება. გაითვალისწინეთ, რომ ნაკრების შემადგენლობა მყიდველის სურვილის მიხედვით შესაძლოა შეიცვალოს. ხოლო თუ ამ პრომოკოდს გამოიყენებთ, თქვენ როგორც ჩემი არხის მაყურებლები დღეიდან 7%-ის ნაცვლად 20%-იან ფასდაკლებას მიიღებთ. 20% სახუმარო არ გახლავთ, ეს ფასის მეხუთედია. თუ ნაკრებს ამ პრომოკოდის მიხედვით შეიძენთ, ამით თქვენ ჩემს არხსაც დაეხმარებით. გადადით ბმულის მიხედვით, გაიგეთ პირობები, შეუკვეთეთ ახლავე და აჩუქეთ თქვენს ახლობლებს ტკბილი მოგონებების სურნელი. სიტუაცია მართლაც კრიტიკულია, მე ამ ბოლო მონაცემებს გადავხედე და ამაზე შტორმის სიგრძეც მეტყველებს. კერძოდ შტორმი გადაჭიმული არის მექსიკიდან კანადის ჩათვლით დაახლოებით 3,400 კილომეტრზე. მართალია ეს არ არის რაღაც გაწელილი რაღაც ძეხვი არ დევს ამ განედზე, უბრალოდ მოძრაობს, ეს მუდმივად იცვლის ფორმას, ისკეს სიგრძეს, მაგრამ დაახლოებითი მისი სიგრძე არის 3,000-3,400 კილომეტრი. ეს ძალიან ბევრია, ძალიან ბევრია. ამ შტორმმა ძალიან ბევრი რეკორდი მოხსნა, მაგალითად ნიუ-იორკის ცენტრალურ პარკში, როგორც ვიცი და როგორც იწერება, თოვლის აფარმა 35 სანტიმეტრს მიაღწია, მაშინ როდესაც
აღნუსხულიდან ყველაზე მეტი 1905 წელს იყო 32 სანტიმეტრი, ანუ 3 სანტიმეტრით აჯობა. 16,000 რეისია გადადებული, ეს იმაზე გაცილებით მეტია, ვიდრე პანდემიის დროს ხდებოდა. 1,5 მილიონზე მეტი ადამიანი მოკლებული არის ელექტროენერგიით მომარაგებას, აქედან გამომდინარე გათბობას და არადა იქ სადაც ეს შტორმი მძვინვარებს, ახლა ძალიან დაბალი ტემპერატურებია. ნორმაზე ორჯერ, ზოგან 2,5-ჯერ ნაკლები. წარმოიდგინეთ, თუ ნორმა არის 10, -10, აქ არის -20, ეს ან -25. ეს ძალიან დიდი სხვაობაა. სამხრეთ შტატებში ტეხასიდან, კერძოდ ოსტინიდან მოყოლებული არკანზასის გავლით ლუიზიანამდე და ვირჯინიამდე წვიმა მიწასთან მოახლოებისას იყინება. ჰაერშივე კი არა და ანუ თოვლის ფიფიქები კი არ წარმოიქმნება, როდესაც იგი მიუახლოვდება დედამიწას, მაშინ ხდება მისი გაყინვა და ეს თითქოს თხევადი ყინული ეკრობა ელექტროსადენებს. ელექტროსადენები მძიმდება, ვერ უძლებს აი ამ დატვირთვას და წყდება. ამიტომ ამ შტატებში ძალიან ბევრს არ აქვს წესიერი მომარაგება დენით. რა თქმა უნდა, სამსახურები მუშაობენ და საკმაოდ ოპერატიულად ხდება ამ ყველაფრის აღმოფხვრა, მაგრამ მაინც. ასევე სავალალო მდგომარეობაშია გზები, ისინი მოლიპულია, ამიტომ ძალიან გთხოვთ თუ არ არის ისევ მეორე ძალიან დიდი აუცილებლობა, ნუ გახვალთ გზებზე. სასოფლო-სამეურნეო სავარგულები ასევე კრიტიკულ მდგომარეობაშია და რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურის დაზიანებას იწვევს ეს ყველაფერი. 16 შტატში არის გამოცხადებული საგანგებო ვითარება და ვარაუდობენ, რომ ამ ასეთი შტატების რაოდენობა მოიმატებს. ყველაფერი ამის მიზეზი შტორმია, შტორმი, რომელსაც სახელად ფერნი დაარქვეს. უпроსტად კი ამ შტორმის გამოწვევის მიზეზი გახლავთ გაცილებით ზემოთ ზედა განედებში პოლარული წრის მიღმა, ეგრეთ წოდებული პოლარული ვორტექსის მიდამოებში. პოლარული ვორტექსი გახლავთ პოლარული ჰაერის წრიული ნაკადების მოძრაობა, რომელიც არის საკმაოდ სტაბილური, მაგრამ ზოგჯერ იგი უცნაურად იქცევა. რა არის ამ უცნაურობის მიზეზი? ამაზე ცოტა ქვემოთ. სიმოკლისთვის ვორტექსი ვიხმაროთ, იმიტომ რომ ქართულად ცოტა გრძელი გამოდის და მაშასე პოლარული ვორტექსი, როგორც სახელი მიგვინიშნეს, ეს გახლავთ პოლარული წრის მიღმა არსებული მუდმივი და მდგრადი ციკლონი, რომელიც მუდმივად ტრიალებს პოლარული წრის მიღმა არქტიკის თავზე. პოლარული ვორტექსი ახდენს ზეგავლენას დედამიწის და ზოგადად პლანეტის ჰავაზე და კლიმატზე, რა თქმა უნდა, მაგრამ იგი ამ ღობეს, რომელიც მას ბუნებამ დაუწესა, არ სცდება და შიგნით ტრიალებს. ამჯერად კი მან როგორც რა ვიცი რა შევადარო, ახუნთრუცებული ხარი რო იქნება ღობის მიღმა, რომ გაანგრევს ღობეს და გაიქცევა ძროხების მიმართულებით, აი დაახლოებით ანალოგიური რამ გააკეთა აი ვორტექსმა. მან გაარღვია ღობე და ამერიკის სამხრეთისკენ გაიქცა. ყველაფერს ბედი უნდა, რა თქმა უნდა, და ქვემოდან მას დახვდა მექსიკის ყურიდან ამომავალი ძალიან თბილი და ძალიან ნოტიო ჰაერის მასები. და ეს ორი ხარი შეიძლება ითქვას შეეჯახა ერთმანეთს თავებით და ეგრეთ წოდებული მეცნიერული ტერმინია ყუმბარისებური ციკლონის მოქმედება გამოიწვია. ყუმბარისებური ციკლონი რა არის? როდესაც ცივი ჰაერის მშრალი მასა, გიგანტური ფრონტი უпроსტად ეჯახება ნოტიო და თბილი ჰაერის მასას, მის ფრონტს და როდესაც მშრალი ჰაერი, ცივი ჰაერი იწყებს აი ამ თბილი ჰაერიდან როგორც კოლოსალური ტუმბო, ისე ამოქაჩვას წყლისა აი ამ ჰაერის მასებიდან. ანუ წვიმის სახით თუ რავი სახითაც არის მაშინ განთავსებული ეს ნესტი. და უკვე ამ წყალს აქცევს ყინულად. ყინულას თოვლის ფიფქება და ყინულის წვიმად, როგორც ვთქვათ, იგივე ტეხასში ხდება დღეს. პროგნოზი დამამშვიდებელი არ გახლავთ, იმიტომ რომ ტრილიონობით ტონა წყალია შეწოვილი აი მცივი ჰაერის მასების მიერ. ეს წყალი ჰაერში ვერ დარჩება, იგი უნდა მოვიდეს თოვლის სახით და ეგრეთ წოდებული ზაზუნას დღემდეც კი ვარაუდობენ, რომ მსგავსი მდგომარეობა გაგრძელდება. ვნახოთ. ეს არც თუ ისე ცოტა დღეა დარჩენილი იქამდე, ერთი კვირა თუ ასე გაგრძელდა, ალბათ
ამერიკას უფრო ამერიკის აი ცენტრალურ ნაწილს საკმაოდ არასასიამოვნო პერიოდი დაუდგება. და კიდევ უფრო არასასიამოვნო ის არის, რომ ამდენ ყინულს, ამდენ თოვლს რაღაცა ჭირდება, ხო, გადნობა პირველ რიგში. ცივი თვეები ჯერჯერობით წინა გვაქვს. და მეორე, მე ძალიან ხშირად მithქვამს ხოლმე ალბედოს შესახებ, ანუ არეკულის შესახებ. თეთრი ფერი დადეთ უბრალოდ, ჩაატარეთ ჩვეულებრივად ექსპერიმენტი, ფანჯრის რაფაზე, როცა მზე იქნება, დადეთ თეთრი ქაღალდი და მეორე გვერდზე დაუდეთ შავი ქაღალდი. მუქი ქაღალდი, თუნდაც წითელი გინდა მწვანე. ცოტა ხანში მიდით და ხელი დაადეთ, თეთრი ქაღალდი იქნება ისეთივე ტემპერატურის, როგორიც დატოვეთ, ხოლო მუქად შეღებილი ქაღალდი იქნება ორჯერ სამჯერ უფრო ცხელი, თბილი. ანალოგიური რამ ხდება? აქაც მზის სხივი ეცემა თოვლზე, ყინულზე, იგი ირეკლება და თოვლი არ დნება. განსაკუთრებით, როდესაც ციკლონის შემდეგ, აი მსგავსი ციკლონების შემდეგ დგება ხოლმე ანტიციკლონების პერიოდი, ანუ როდესაც სამოწმენდილია, მზე ანათებს, განსაკუთრებით ლამაზია ხოლმე ღამით ასეთიც კაშკაშებენ ვარსკვლავები, მაგრამ პარალელურად ამ დროს ორჯერ სამჯერ უფრო დაბალია ტემპერატურა ვიდრე მოღრუბლული ცისას. ამიტომ არის ხოლმე, როდესაც თოვლის შემდეგ დგება, აი მაგალითად საქართველოში, როდესაც გათოვდება ხოლმე და მე ყინვები დაარტყამს, აი ეს თოვლი, რომელიც მიყუჟული იყო ჩრდილებში, ის რჩება ხოლმე მარტამდე. თუ თვითონ ადამიანმა ან რაღაც სპეციალურმა სამსახურებმა არ გაწმინდეს. აქაც ანალოგიური რამ მოხდა, ესე იგი 5 დღის განმავლობაში თოვდა ესეთი გარდამავალი წარმატებით, საკმაოდ დიდი რაოდენობით დადო თოვლმა, იმდენად დიდად, რომ როგორც თქვეს ადგილობრივებმა 30 წელია მსგავსი თოვლი აქ არ ყოფილა. აი ასე თოვს უკვე მეოთხე დღეა ჰამბურგში. როგორც ძველები ამბობენ, ასეთი არაფერი გაგვიგიო, არც გვინახავს. გაგიკვირდება და ჰამბურგში მართლაც იშვიათია ხოლმე, ყინვები იშვიათია, თოვლი, წვიმა იცოცხლე. ახლაც არ არის მინუსი, სადღაც +2 გრადუსია, ამიტომ ისე ინტენსიურად ვერდებს, მაგრამ თოვს უკვე მეოთხე დღეა, ესეთი გარდამავალი წარმატებით, მაგრამ მე ხედავთ თქვენ, რომ აიც დადო. ნუ ესეთი ბათუმში და ქუთაისში რო იცის, ისეთი ტიპის თოვლია რა, დიდი ფანტელები, მძიმე, წყლით გაჯერებული და თუ ძალიან წააყარა კი გაათეთრებს და მე რა თქმა უნდა თუ არ მოყინა ჭყაპად მიდის. და შემდეგ დადგა ანტიციკლონი, შემოვიდა ანტიციკლონი, მაგრამ 2 დღის განმავლობაში მხოლოდ წაყინა ეს თოვლი. კარგა მაგრად, -8 გრადუსები, -10 გრადუსები იყოს, არ არის ნორმალური ჰამბურგისთვის, აქ მოგეხსენება თბილი დინება გადის ახლოს გოლფსტრიმის სახით, აქ მაქსიმუმ 2-3 გრადუსია ხოლმე ყინვები. მაგრამ საბედნიეროდ შემდეგ ისევ ციკლონი მოვიდა, მაგრამ ეს ციკლონი იყო თბილი, მან მოიტანა წვიმები და ყველაზე კარგად თოვლს და ყინულს ადნობს წვიმა. ძალიან სწრაფად ადნა ყველაფერი და როცა დავშვიდით, დღეს დილით გავიღვიძეთ და ჰამბურგში კვლავ თოვს, მართალია ახლა გადაიღო, მაგრამ უპირდებიან, რომ 4 შაბათიდან 1-3 დღე კიდე ითოვებს. ანუ ჩვენთანაც არ არის თულად ნორმალურად სიტუაცია. ახლა რა ხდება ამ მომენტში, ან 26 იანვარს ჩვენთან საღამოა უკვე და ამერიკაში დილა დგება. აი ამ ვორტექსის ეზოდან, აი ამ ხობიდან გაქცეული ცივი ენა ახლა არის დიდი ტბების თავზე, მინესოტაში, ქალაქ დულუტში და ეს ქალაქი ჩემს რაღაცა ისეთი მართალია ამერიკაში ნამყოფი არ ვარ, მაგრამ კოენების ფილმის ფარგოდან მახსოვს და რაღაცა თბილი გზნობები მაქვს ამ ქალაქისადმი, იმიტომ რომ იქ ხდება ჩემის უსაყვარლესი ფილმის და სერიალის ქმედება და იქაც სწორედ ზამთარში ხდება ხოლმე ეს ამბები, ვისაც არ გაქვთ ნანახი ფარგო, ჯერ ფილმი ნახეთ და შემდეგ სერიალი, სუპერ ფილმია, ისევე როგორც კოენების 90% ფილმები და აი სწორედ ამ დულუტის თავზე არის ამ ენის ყველაზე ფართო და ყველაზე ესეთი აგრესიული ნაწილი განთავსებული. ეს ცივი ჰაერის მასები კვლავ აგრძელებენ, ხან ჩამოდიან ქვემოთ, ხან ადიან ზემოთ და სიტუაციას ამძიმებს ერთი მომენტი, რომ
ისინი რჩებიან კონტინენტზე და არ მიდიან ოკეანისკენ. ოკეანის თავზე როგორც კი მოხდება მსგავსი ჰაერის ასეთი აგრესიული მასა, იგი მომენტალურად კარგავს ხოლმე აგრესიას, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით ამსეთი პირი ამ სიტუაციას არ უჩანს. კარგი და ახლა კლიმატ სკეპტიკოსები მეტყვით სად არის აქ გლობალური დათბობის წილი. იქნება ამას ყველაფერს სოროსი და დიპ სტეიტი ჩალიჩობს, იქნებ აი ეს წინასწარმეტყველება ახდეს ზოგან რო გესმით ხოლმე რომ აი ამერიკა ჩაიძირება იქ ბრიტანეთს მოკლედ. გლობალური დათბობა ისეთი როგორიც სხვათა შორის მართლაც წარმოედგინათ მეცნიერებს, ალბათ 1-30-40 წლის წინ რო ყველგან დათბებოდა, ჰამბურგში ვენახს მოვიყვანდით და კარგი კახური ღვინოები გვექნებოდა, კახური ტიპის სტილის ღვინოები გვექნებოდა, ნუ რას უკაცრავად, ასე არ აღმოჩნდა. პირიქით, ჩვენ შევედით გლობალური არა დათბობის, არამედ გლობალური დესტაბილიზაციური ამინდის და კლიმატის სიტუაციაში. ანუ, როდესაც ჩვენ პროგნოზირებას არ ექვემდებარება ხშირად ის, რაზეც მუშაობენ გიგანტური სუპერკომპიუტერები, ყველაზე დიდი მასივები მონაცემთა ბაზების გახლავთ სწორედ ამინდის პროგნოზირების და მეტნაკლებად ისინი კარგად მუშაობენ. მაგრამ ზოგჯერ სრულიად აერევათ ხოლმე ტვინი, იმიტომ რომ ამინდი ის რაც ჩვენ ვიცით რომ უნდა იყოს, უცებ აბსოლუტურად სხვა რაღაცაზე გადაერთვება, აი როგორც არაპროგნოზირებული ბავშვი რო იქნება, რომელსაც ზედმეტი აქტიურობა ახასიათებს, ზოგჯერ ფანჯრისწრაფაზეა და უცებ ფარდის დასაკინდებელზე აღმოჩნდება, აი დაახლოებით ასეთ ხტუნვებს, ნახტომებს აკეთებს ამინდი, კლიმატი და იქ სადაც ვთქვათ არ იყო მოსალოდნელი არასდროს თოვლი მოდის, იქ სადაც არ იყო არასდროს მოსალოდნელი ვთქვათ 30 გრადუსი სითბო, იქ ასეთი სითბო დგება. რამ გამოიწვია ვორტექსის გაქცევა და ღობის გარღვევა და ესეთი სიგიჟე? რა მოხდა წელს? და არა მხოლოდ ამერიკაში და მე ცოტა ქვემოთ ამაზეც ვისაუბრებ. რა მოხდა და ის რომ წელს რეკორდულად მცირე არის ყინულის რაოდენობა არქტიკაში, პოლარული წრის იქით. არადასწორად ეს ყინულები აკავებენ აი ამ მოძრავ ვორტექსს, ამ ჰაერის ნაკადის მასებს იმ ღობის შიგნით, რომლის გარღვევაც მოახერხა წელს ერთ-ერთმა მისმა კუდმა აი ამ ნაკადების. და სწორედ ამაზეა დამოკიდებული, რაც უფრო შემცირდება ყინულის საფარი არქტიკაში, მით უფრო არაპროგნოზირებადი გახდება ღობე, მით უფრო მეტი ნახრეთი გაუჩნდება მას, მით უფრო მეტი ასეთი გიჟი ხარი გამოიქცევა იქედან და წამოვა სამხრეთისკენ. სხვათა შორის ახლა ამ წუთებში მურმანსკშიც ძალიან მძიმე მდგომარეობა, მურმანსკი გახლავთ ქალაქი, რომელთაც არც თუ ისე უმიზეზოდ ამაყობს რუსეთი, ეს არის პოლარული წრის მიღმა ერთადერთი ქალაქი პორტი, დიდი ქალაქია ძალიან, იქ საწარმოებიც არის და ყველაფერი, მაგრამ ძირითადად სამხედრო ქალაქია, რომელიც არ იყინება. არ იყინება რატომ? თქვენ გახსოვთ, როდესაც მე ვისაუბრე ფრანკლინის ექსპედიციის შესახებ, მაშინ თქვი რომ ვიტუს ბერინგმა, ეს დანიელი წარმოშობის რუსი კაპიტანი გახლდათ, სხვაოსანი უბრალოდ, მან გაიარა ძალიან თავისუფლად მთელი გზა, ოღონდ არა ჩtildeო აღმოსავლეთით, არამედ ჩtildeო დასავლეთით და გავიდა ბერინგის სრუტემდე, მისი სახელობის სრუტემდე. იმიტომ რომ სწორედ აქეთ ამ მხარეს ისეთნაირად არის მოწყობილი ოკეანის დინებები, რომ აქეთ ამ მხარე შედარებით ყოველთვის უფრო თბილი დინებებით ხასიათდება და შედარებით უფრო ღია ხოლმე მისი წყლები ყინულისგან თავისუფალია. ხოლო ჩtildeო აღმოსავლეთის მხარე ყოველთვის უფრო მძლავრად იყინება. და აი სწორედ მურმანსკში ახლა არის კატასტროფული მდგომარეობა, იქ დაწყვეტილია არა მხოლოდ გადამცემი ხაზები, არამედ ყინულოვანი წვიმის გამო საერთოდ წაიქცა რამდენიმე ათეული ანძა. ეს ყველაზე რთული მომენტია, ამიტომ არის სხვათა შორის პრაქტიკულ გერმანელებს ყველაფერი მიწის ქვეშ უდევთ თავისი ელექტროგაყვანილობიანად. და აქ უკვე მილიონი ახლა არ არის, ახლა ამბობენ რომ სადღაცა 100,000 ადამიანია შუქის და გათბობის გარეშე აქედან გამომდინარე დარჩენილი და საკვების გარეშე და
კომუნიკაციის გარეშე დარჩენილი და ნელ-ნელა რაღაც აღდგენები ხდება, მაგრამ არავინ ელოდა მურმანსკში მსგავს მდგომარეობას. ეს სწორედ ამ შტორმის კუდია და მანამდე მოგეხსენებათ კატასტროფული მდგომარეობა იყო კამჩატკაზე. კამჩატკაზე, რომელიც ჩემთვის ძალიან ესეთი ახლობელი ნახევარკუნძულია და პეტროპავლოვსკ-კამჩატსკი, რომელიც ძველი საბჭოთა ქალაქია, იმიტომ რომ იქ მანამდე არც არა პატარა დასახლებები იყო და ეს ქალაქი საბჭოთა პერიოდში აშენდა და როგორც იყო ისეთად დარჩა და იქ ისეთი მდგომარეობა არ იყო, ძალიან ბევრი სოციალურ ქსელებში ცრემლებს რო აღვარღვარებდა რომ რაღაც ესეთი კარნიზებით რო იყო გადაფარებული 12 სართულიან კორპუსებზე. ასეთი მდგომარეობა არ იყო, ეს არის ხელოვნური ინტელექტის გაკეთებული სურათები და კრიტიკულად მიუდექით ხოლმე მსგავს ფოტოებს და ვიდეოებს, მაგრამ არანაკლები იყო. სადღაც მეორე, მესამე სართულამდე ადიოდა ნამქერები. ნამქერსა და თოვლის საფარს შორის ძალიან დიდი განსხვავება. ასე აივანზე შეიძლება კუთხეში მიგიყაროთ 1 მეტრამდე თოვლი და ამ დროს სინამდვილეში თოვლის რაოდენობა, თოვლის სისქე, თქვათ საფარის სისქე იყოს 2-3 სანტიმეტრი. ნამქერების სიმაღლე მართლაც საკმაოდ მაღალი იყო და ის ვიდეოები კი მართალია, მე-10 სართულიდან რო ხდებიან თავით ამ თოლში, ეს არის თუ კი რამ შეიძლება ყველაზე კრეტინული მოიფიქრო, ეს არის, იმიტომ რომ ერთი კაცმა არ იცის იმ თოვლის ქვეშ რა არის და მეორე თოვლის ქვეშ ვერ ისუნთქებ თუ 1.5 მეტრით სიღრმეზე ხარ ჩასული, ზემოდან თუ დაგეყარა თოვლი, კარგად იყო. თოვლი ძალიან სიფრთხილით მოეკიდეთ. არ ჩაწვეთ ხოლმე ღრმა თოლში იციან ხოლმე ჩახტებიან და ესა არ გააკეთოთ ხალხო, იმიტომ რომ შეიძლება ისე გაიგუდოთ და ადამიანს 2 წუთი, 3 წუთი ჭირდება რომ მისი ტვინი და მეორეული შეიძლება საერთოდ წახვიდეთ ამ ქვეყნიდან. დაანებეთ ეგეთ თამაშებს თავი. მე ვთქვი უკვე რომ კლიმატის გლობალური დესტაბილიზაციის პერიოდში ვართ და შესულები ვართ ჩვენ და ტყვია გასროლილია, როგორც გორბაჩოვი ამბობდა პროცესს პაშოლ, ანუ პროცესი დაწყებულია, ქვა დაგორებულია, მისი გაჩერება შეუძლებელია, თუნდაც ჩვენ ვიყოთ დამნაშავე. ახლა ყველამ რო გამორთოთ ყველაფერი, შევწყვიტოთ CO2-ის ემისია, იქ სათბურის გაზები გავაჩეროთ და ყველა გადავჯდეთ აკუმულატორიან მანქანებზე, ამ სიტუაციას მაინც არ ეშველება არაფერი. თუ ჩვენი მიზეზით არის ეს, თუ ამას ზედდება მოხდა იმ ციკლებისა, რომელიც ზოგადად დედამიწას ახასიათებს, ჩვენ შევდივართ ისევ მეორე და უკვე შესული ვართ დესტაბილიზირებული კლიმატის პირობებში, ვარსებობთ უკვე ცხოვრობთ. ამიტომ ბევრ ამერიკულ ოჯახში მე ვიცი საკუთარ სახლებში განსაკუთრებით და ამერიკის დიდი ნაწილი რა თქმა უნდა საკუთარ სახლებში ცხოვრობს ევროპისგან განსხვავებით, აქვთ მარაგები. 3-4 დღიანი მარაგი, როდესაც მათ ავტონომიურად შეუძლიათ არსებობა. იქნება ეს თქვათ საწვავი გენერატორისთვის, იქნება ეს უკვე დამუხტული პავერბანკები, საკვები რაც თავარია, ისეთი რომელიც არ ფუჭდება, კონსერვები, ბურღულეული, მშრალი პროდუქტები, მცირე ზომის გაზის აპარატები, თავისი პატარა ბალონებით, რომელზეც შეგიძლია ვთქვათ 3-4 დღე, ერთი კვირაც კი ავტონომიურად იცხოვრო. მოგეცანებათ ახლა იგივე სამაშველო სამსახურის ადამიანები, ვინც იქ მუშაობს, მუშაკები, მეხანძრეები, ექიმები, ეს ხალხიც ხალხია, ხო, ესენიც ადამიანები არიან, მათაც ისევე უჭირთ როგორც თქვენ, ისევე ვერ გადაფრინდებიან ისინი თოვლზე და ყინულზე როგორც თქვენ. ამიტომ ყოველთვის პრინციპში ასეთ ადგილებში ცხოვრებმა ადამიანებმა და უკვე ესეთი ადგილები ფართოვდება და ისეთ ადგილებშიც აკითხავს მოსახლეობას აი ესეთი კრიტიკული სიტუაციები, რომ ჯობს, რა თქმა უნდა, ასეთი მარაგები იქონიოთ. აი ყოველთვის გახსოვდეთ ხოლმე იაპონელების გამოცდილება, რომელიც პირველ რიგში ჩვენ გვეხება და მე არ ვიცი რატო არის ამის იგნორი, მუდმივი იგნორია. ყოველთვის მიუხედავად იმისა, რომ სეისმოლოგები ამას გვაფრთხილებენ, თქვენ იცით რომ საბავშვო ბაღიდან მოყოლებული, მოდით რა ბოლოს და ბოლოს საბავშვო ბაღის მასწავლებლებმა და ჩვეულებრივმა მასწავლებლებმა უბრალოდ ნახეთ რა სასწავლიან იაპონიაში ბავშვებს. საბავშვო ბაღიდან მოყოლებული. ალბათ სახლებში უკვე სანამ წაიყვანენ ბაღში მანამდე ასწავლიან, როგორ უნდა დაიცვან თავი მიწისძვრის დროს. იაპონელმა იცის რომ მიწისძვრა უეცრად არ მოხდება. არა, უეცრად მოხდება, მაგრამ აი როგორც თოვლი მოვიდა, აი თქვათ იგივე ძალიან ბევრი უპასუხისმგებლო ხელმძღვანელის ისა თოვლი მოვიდა, აბა რა აუქნათ, გაზაფხულზე წვიმა მოვიდა, ზაფხულში ანომალიური ზაფხული იყო და სიცხე იყო და წყალი დაშრა.
იაპონიაში მსგავსი რამ არ მუშაობს. იაპონელმა იცის რომ აუცილებლად მოხდება. მოხდება აუცილებლად ძალიან ძლიერი მიწისძვრა და ყველა ადამიანს უნდა შეეძლოს თავის დაცვა. და ისინი იცავენ თავს. ისინი ასწავლიან ბავშვებს როგორ უნდა მოიქცნენ მიწისძვრის დროს. ასევე ჩვენ უნდა ვიცოდეთ როგორ უნდა მოიქცეთ მიწისძვრის დროს, წყალდიდობის დროს, განუწყვეტელი წვიმების დროს, თოვლიანობის დროს და ასე შემდეგ. ჩვენ ცხოვრობთ ისეთ განედზე, რომელიც ეს ყველაფერი მოსალოდნელია, პლუს ამას ემატება ჩვენი მთაგორიანი რეგიონი, ამას ემატება მეწყერები, წყალდიდობები, ღვარცოფები და რა თქმა უნდა, სეისმური აქტივობა, რომელიც გამოისახება მიწისძვრების სახით. წელს არა მხოლოდ ჩრდილოეთის და უკიდურეს ჩრდილოეთის რეგიონები დაზარავდა, როგორც გითხარით, წელს ცოტა ანომალიური ამინდი, მაგრამ გაძლების ფარგლებში გქონდა ჰამბურგშიც. მე გუშინ წავედი ჰამბურგიდან დაახლოებით 20 კილომეტრის მოშორებით ერთ-ერთი ესეთ ქალაქი არის შლეზვიგ-ჰოლშტაინის მიწაზე, გესტახტი და მასთან ახლოს გადავიღე ძალიან საინტერესო ვიდეო. მე ამ ვიდეოს ახლა გაჩვენებთ თუ რა ხდება ჩვენთან და მინდა რომ კვლავ გაგაფრთხილოთ. არ არის არაფერი ისეთი, რაც არ შეიძლება მოხდეს, განსაკუთრებით იმ მდგომარეობაში, რომელშიც დღეს ჩვენი პლანეტა იმყოფება. ეს არის არასტაბილური კლიმატი, რომელიც მოდით ვიქონიოთ იმედი, რომ დამშვიდდება, მაგრამ მე პესიმისტი ვარ და გეუბნებით, მსგავსი რამ არ მოხდება. ახლა ვნახოთ მე თან იქ რაღაც სინქრონებით ჩავწერე, გაჩვენებთ თუ რა და როგორ ხდება და პლუს მინდა მე კარგი მოგზაურობა უსურვო ჩემს მეგობრებს, ჩემი სოციალური ქსელები ძალიან ბევრი მეგობარი და ისეთაც, რომლებსაც ძალიან ახლოს ვიცნობ, ქართველების დიდი ჯგუფი არის ასული ანტარქტიდაზე. მე მათი ძალიან შურს, იმიტომ რომ ანტარქტიდა ალბათ არის ის კონტინენტი, რომელიც ადამიანმა უნდა ნახოს, იმიტომ რომ ეს არის სრულიად განსხვავებული. ჩვენ იქ ხედავთ დედამიწას როგორი იყო ის მილიონობით წლის წინ, მე მინდა მათ უსურვო ისევე მეორე. კარგი საინტერესო მოგზაურობა და რა თქმა უნდა დიდი შთაბეჭდილებებით იქიდან დაბრუნება და მე უკვე შეპირებული მყავს რამდენიმე რომ ექსკლუზიურად მომცემენ ინტერვიუს და თქვენს გაგახარებთ ამ ინტერვიუებით. ძალიან საინტერესო გამოცდილება იქნება მათთვის და მე უკვე ჩვენთვის. მაშასე ვნახოთ თუ რა გადავიღე მე გუშინ. ჩემი აპარატურა საკმაოდ ნაზი გამოდგა ასეთი ყინვებისთვის, არა და ეხა არაფერი განსაკუთრებული ყინვა არ არის. სადღაც -3-ია, ну გზნობელობა ალბათ -7 იქნება, იმიტომ რომ ქარი უბერავს. და აი ხედავთ თქვენ, ჩვენ ვართ ელბაზე, დღეს 23 იანვარია და ეს არის იმ ყინულების ნარჩენები, რაც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ელბეზე გაჩნდა. ელბე საერთოდ არ ახასიათებს ასეთი გაყინვა. არც არის ჰამბურგში და მის მისადგომებთან მაინც და მაინც დიდი ყინვები. ჩვენ ახლა გესტახტის მიდამოებში ვართ, ეს არის შლეზვიგ-ჰოლშტაინი, ხოლო იქეთ ხარეს, იქეთ ნაპირზე თქვენ ხედავთ, ეს არის უკვე ნიდერზაქსენი. ანუ აქ ფაქტიურად 3 მიწის გასაყარია, 3 ბუნდეს მიწის, ჰამბურგის, ნიდერზაქსენის და შლეზვიგ-ჰოლშტაინის. აი ასეთი ნაფლეთები ყინულის შექმნეს ყინულმჭრელებმა. ყინულმჭრელი ხარ, ნუ წარმოიდგინეთ, რომ რაღაც უზარმაზარი გემია ამ ყინულების დაჭრაზე და დაფქვას ბევრი ძალა არ შირდება, ამიტომ ეს არის პატარა გემები, რომლებიც სპეციალურად არის ასეთი თხელი ყინულებისთვის მზად, რომ დაამტვრიონ, იმიტომ რომ ელბე მოიხსენებათ არის ერთ-ერთი ძირითადი სატრანსპორტო გზა ევროპის და მთელი ეს ტრანსპორტი საბოლოოდ თავს იყრის ჰამბურგში, იმიტომ რომ ვარგის გადატანა და გამგზავრება ჰამბურგის პორტიდან ხდება. ამიტომ მისი სუფთად შენახვა, ასე ეძახიან, სუფთა წყალი ქვია, როდესაც გაწმენდილი არის იგი ყინულისგან, ეს აუცილებელია. აუცილებელი პირობაა, რათა გემებმა, რომელსაც არ აქვთ სპეციალური აღჭურვილობა და არ შეუძლიათ ყინულებში სიარული, ადვილად გაიარონ. აი ყინულებს რაც ხედავთ, რომლებიც საკმაოდ სწრაფად მოძრაობენ.
აი ეს ყინულები ყველა წავა ელბის შესართავისკენ, ზღვისკენ, მაგრამ მანამდე მათ დახვდებათ დამბა. და ამბობენ რომ აი სწორედ იმ დამბასთან არის დაგროვებული ეს ყინულები, ესენი ერთმანეთს აჯდებიან და როგორც სენდვიჩები, ისეთ გროვებს ქმნიან და რომლებიც საკმაოდ დიდ ზომას აღწევენ და დაახლოებით 2-3 მეტრის სიმაღლის ხდებიან. ესეთი მინი აისბერგებია. და თვითონ ასე გამოვიყურები ეს ყურსასმენები არა მხოლოდ მუსიკას მასმენინებს, არამედ ყურებსაც მithობს, მაგრამ აი ჩემ ცხრის რა შეერება არ ვიცი. დაგძილდა, გაწითლდა და რაღაცა ფორმას დაკარგა მე მგონი. აი ასეთი ბლითისებური ბლითის ფორმის და ასეც ეძახიან ბლითისებური ყინულს ეძახიან წარმოიქმნება იმ შემთხვევაში, როდესაც წყალი მდორედ მოედინება, ასეთი ოთხკუთხედი ფორმები აქვს, როგორც წესი, ნამტვრევების ფორმები აქვს, მაგრამ შემდეგ ერთმანეთს რომ ეჯახებიან, ასეთ მომრგვალებულ ფორმებს იღებენ და მათ აქვთ ასეთი არშიები ირგვლივ. შემდეგ ეს ყველაფერი ერთად მოხუჩდება და წარმოქმნის აი იმ გროვებს, რომელიც უკვე თქვენ ნახეთ. წყლის ფრენველები საკმაოდ ბლომად არიან და აი ჩემს თვალწინ ერთ-ერთმა ჩემი უსაყვარლესი თევზი, გველთევზა დაიჭირა, ეს მართლაც დელიკატესია. კილოგრამი სადღაც 50 ევრომდეა. ასე რომ აი ამ ფრინველებს, კერძოდ მურტალა ქვია, დიდი მურტალა. აი ეს ფრინველები საკმაოდ წარმატებით თევზაობენ ხოლმე გველთევზებზე. აი ხედავთ თქვენ, ეს გიგანტური მდინარეა, კოლოსალური ზომის მდინარეა, საოცხარი რაოდენობის წყალი მოაქვს, სხვათა შორის ჩეხეთის მთებში იღებს სათავეს და მე მეცინება ხოლმე, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ აი ჩვენაერი და ჩვენი დონის და ჩვენი რაოდენობის წყალი არავის აქვს, მაშინ როდესაც არსებობს ელბე, ოდერი, რეინი, შპრე და აი ესეთი მდინარეები, რომლებიც წარმოუდგენელი რაოდენობით მტკნარ წყალს შეიცავენ.
მე ამით მინდა დაგემშვიდობოთ, მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო ვიდეოს ვამზადებ, მაგრამ ცოტა დიდი გამოდის, ამიტომ მასალებიც ძალიან ბევრია, არ ვიცი, ახლა ვფიქრობ ორ ნაწილად ხო არ გავაკეთო, მაგრამ არა, ჯობს რომ ერთი იყოს და დიდი და პლუს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ინტერვიუ მაქვს, რომელიც ძალიან დაგაინტერესებთ, ამიტომ შორს არ წახვიდეთ, არ გადართოთ დარჩით ხაზზე, ჩვენ ძალიან მალე შევხვდებით ერთმანეთს, მე გისურვებთ შვიდ, მზიან, თბილ ამინდებს, თუმცა სიტყვა არა, მოდით იყოს გრილი ამინდები, ზამთარში სიგრილე, ზაფხულში სიცხე. ყველაფერს თავისი ადგილი აქვს. იმიტომ რომ ახლანდელი სიტყვა შეიძლება შემდეგ მარტში და აპრილში ცხვირში ამოგვივიდეს უკვე ყინვების და კაპუჭებული მოსავალის სახით. ამიტომ მზიან ამინდს გისურვებთ, შვიდ ამინდს გისურვებთ. მალე შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.